Έχει λαμπάσει. Ρόφερς γκρούς, Άργερ. Ჩვენ ვაკეთებთ breakdowns, ჩვენი ტრეკის skit, რომელიც არის ახალ ალბომზე შიშკება Requiem. მეორე ტრეკი. როგორ გავაკეთეთ skit? ყველაფერი იწყება თუშეთში. ერთ დღეს ვიყავი თუშეთში, ვსეირნობდი მთებში აქეთ-იქით და მე რავიღე ჩემი iPhone-ი და ჩავწერე ესეთი ბიტი. შიშ და უკვე გესმის ახლა აქ რა, მთელი სიმღერა აქ არის ფაქტობრივად, უკვე დამამის გარშემო არის აწყობილი ყველაფერი. რა ამ ბიტის მერე ძირითადად გაგზადება მაინც ჯერჯერობით iPhone-ს მოყვებოდა. ხო, ჩავწერე ეს ბიტი iPhone-ზე და ძირითადად ხმები რაც გესმის ამ ტრეკში მაინც iPhone-ის ჩანაწერიდან მოდის. ან მერე უკვე სხვა ხმები შემოვიტანთ რა, ანუ კიკები და სნეერები და ჰაი-ჰეტები უკვე სემპლებად გვაქვს. სამ კიქს რამდენიმე ლეიერი მაინც კიდევ დამატებული. იცი რა, კიქს დავამატე რაღაცა სიბინძურეებია, აი ვთქვათ ეს. ან ეს. საერთოდ ეს ის ღერადობა არის, რომ პირიდან გამოდის ყველაფერი, რა. აჰა. საკმაოდ ბინძური. ყველაფერი ძალიან ბინძურად არის ჩაწერილი, ბოლოში არც არის რაღაცა ფეიდები გაგა, ანუ ძალიან ეს, მაგრამ that's why it's trash. შენ ჭუჭყიანი ბიტი გაქვს, მე ჭუჭყიანი ტექსტი. ყველაზე მეტ მემსია, გადავჭამი პუსი ვითომ მაინესია. Still sponsorable. და მერე მოვიდა ეს ნაწილი, რაც არ არის ჩემ ჩანაწერში. ეს არის ეს პატარა pattern-ი აქ. ცოტა Pharrell Williams-ის vibe რაღაცა drop it like it's hot is pondy. ეხლა ბასი. ძალიან ძლიერი ის არის რა, დასაწყისი სულ ტაქტის, იმიტომ რომ James Brown-ი ხო ამბობდა რომ პირველზე უნდა იყოს ყველაფერი და მე რაც ხდება ცოტა სულ ერთი არის, ანუ და მე რა. აჰა, და ეხლა ჰაი-ჰეტები. ეხლა მეტი ჰაი-ჰეტები შემოდი, შეხედე აქ. Fast heads. ეს არის ბიტი რა, არის მარტო ბასი, ჩემი პირი, ჰაი-ჰეტები და ეს პერკუსია. ტუკუ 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 ტუკუ. დანარჩენი ტრეკი ფაქტიურად არის აშენებული იმითი, რომ შენი ვოკალი შემოდის და უცნაური ეფექტები ადებს და ჩვენ უცნაურ რაღაცებს ვყირივართ უკან. კაი, მოდი გადავიდეთ. ესე გავანაწილეთ, რომ ყველა ნაწილს აქვს თავისი a background noise. პირველში ესეთი რაღაცა ხდება. ეს არის როგორც პატარა მელოდიური მოტივი, რომელიც სულ მოდის რა. ო ვა ე და სულ მეტი ხდება. მეოთხე რომ მოდის უკვე არის მთელი გუნდი. ეს ძალიან ადვილად გავაკეთეთ, იმით რომ პროსტა შეიძლება. უბრალოდ. ჩავწერეთ ვთქვათ და მე აუტოტიუნი დავადე და უცებ ტონალობაში ზის. იე. შეხედე აქ ქვემოთ არის ყველაფერი ნაგავი, რაც ჩავწერეთ და არ ვიხმარეთ მე. ანუ შენი ტეიკები, რაც არ მოგვეწონა. ბალაზე მეტმეშია, გადავჭამ პუსი ვითომ ანეზია. უმენა კამათებია ბიჭია, ექსატები მენაზია. არა, სხვადასხვაა. ეხლა დეტალებში რო შევიდეთ, ყველა ნაწილს სხვანაირი ვოკალ პროცესინგი აქვს. მაგრამ დღეს ამას არ ვაკეთებ, ამიტომ შეგვიძლია. შეხედე აი DSR-ი. Equalizer-ი. Porque va sorgir dopo di avaria. ეს პირველი ნაწილი იყო ამ გუნდის ხმებით. მეორე ნაწილში გადავდივართ, რომ რაღაც ძაღლის ხმებს ვაკეთებ. ხო, barking-ი არის ძირითა. მესამე ნაწილში გადავდივართ, რომ დრო ყובה რაღაცა სისულელეებს თავის თავზე. ძირითადად. და სულ ვამბობთ, რომ what?
Damn. Rock gangsteria. What? Tanchteria. Da ეს არის ამისი background noise, რომ სულ უფრო ხმამაღალი ხდება რა. What? Damn. What? Damn. ეს არის მარტო ტექსტთან ერთად ეს შეიძლება. Alubalia. What? To lobsteria. Damn. Mysteria. Damn. Damn. Mysteria. მერე რაღაცის გამო აქ ვიფიქრე, რომ gospel-ის თემა უნდა შემოვიდეს და ორგანო თუ დაუკარით ესეთი რაღაცა. Mysteria. Very positive. ზოგადად ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის distortion plugin-ები. წინათ მუსიკას რო წერდნენ დიდ კონსოლებზე, ესეთი distortion-ი სულ თავისით მოდიოდა. ეხლა ეს distortion-ი აღარ არის, მაგიტომ თუ გინდა ესეთი რაღაცა ცოტა ბინძურის შეხერადობა, უნდა ჩალიჯო. ეს არის ერთ-ერთი distortion plugin-ი, რომელსაც ქვია Sound Toys Decapitator. ანუ თავს ჭრის, ჭრის. ან ნელა შემოვიტანოთ ეს distortion-ი და შიშ. It's a hustle. Special-ის მეორე ნაწილი არის უფრო clean ვერსია, იმიტომ რომ მანამდე სულ auto-tune-ები გვაქვს ნახმარი. Auto-tune-ი უკან არის ცოტა, იმიტომ რომ აქ შეხედე შენი ხმა ავიღე პროსტო და რაღაცა მელოდია გავაკეთე. და აქ უკვე ხმარობთ robotian plugins. ხო, Little Alter Boy Sound Toys. ზოგადად მარტო Sound Toys plugins ხმარობ, რა ვიცი, ჩემი საყვარელი plugins-ებია. ხოდერ ჟამის ეს გაკეთება ძალიან pain in the ass არის, იმიტომ რომ ყველა სიხშირე ხელით უნდა დახატო აქ, ანუ აქ რომელ ნოტაზე არის, აქ რომელ ნოტაზე არის. ჯამში ძალიან ჩუმად არის, უკან პროსტა ბევრ რაღაცებს ვაკეთებთ და მე არ ვიცი. ჩუმად არიან სადღაც უკან დამალულები. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი არის, სანდრო ამბობს. პირდაპირ აი სხვა განწყობას ქმნის. ნამდვილი გადასვლაა. ჩვენი მუსიკა მარტო hoes bitches არ არის. არის ჰარმონია, რა თქმა უნდა. სიყვარული და მეგობრობა. მაგიტომ აქ ჩავწერეთ ესეთი პიანინო. აჰა. მაგრამ რა იქნებოდა ეს პიანინო, რომ უკან არ მოყავოდეს ბექ ვოკალები, ალექსანდრე? აა, ხო. და თან ჩემი შეიკერი, მე მაქვს ესეთი შეიკერი აქ. და ყველაფერს ვამატებ, მაგრამ არ შემიძლია რიტმში ამის გაკეთება, მაგიტომ სულ ცოტა ეს ჟღერს, ვითომ ვიღაცა თვალი არის. დედა ჩემმა მითხრა, რომ ძალიან ტრეშ არის ამ შეიკერით რო ვაკეთებ ყველაფერს, მაგრამ მე ახსენი, რომ it's my style. It's how I express myself. ანუ ყველა აკეთებს, რასაც უნდა რომ გააკეთოს, იმიტომ რომ ყველა იმას აკეთებს. აი ვიცი, ახლა რა უნდა მქონდა გაგზავნა. Loading. ეს მაგარი არის, ეს ბრიტებს, რომ თენენ ყველა ნაწილი შეგვიძლია დალოპო და მაინც მაგარია. აი ესე. და რა უდესაც ეს დალოპეთ, ვიფიქრეთ ეგეთი რამე, რომ გვინდა რომ ეს ტრეკი კლუბებში დაუკრა. დავამატეთ კიდევ ერთი ბიტი ბოლოში. DJ outro. Preset techno ქვია შეხარა. და ამ ყველაფერს თავისით ხო რაღაცა კაი იქნებოდა, მაგრამ no. Fuck it up. და ჩვენი ფილოსოფია არის, რაღაცები უნდა აიღო, რაც კაი არის და მე გააუბედურო. That's what makes it special.